дроа Мариам Джолокуа шемови патижот студияши радганац ис арис мшобель ромелиц михоеба танимдевлас швилебис агасрдас да метиц аძლევს ძალიან бевр карги рамис гакетების суфлебас да моди ახლა მოგვიხარი Мариам студияц კი გააკეთა სახლში ანდელის პირობებში როგორ იყო ეს როგორ აძლევ აი რის საშუალებას აძლევ იცი რა არის ძალიან ცოტა ღელავი იმიტომ რომ ძალიან საპასუხეს განსაკუთრებით საპასუხეს გებლო თემა პირველ რიგში როცა ბავშვებზეა ლაპარაკი ზოგადად ბავშვებზე და მე როცა აი რაღაც შვილებზე უნდა ვისაუბროთ უფროსი შვილი 21 წლისა და ცოტა ყინას აღჯერა დედა რო ეთერში საუბრობს ცოტა თემი ბიჭი ხოდა პატარა კიდე აი დაბადებიდან ებრძვის ასეთ პრინციპიერე ფრაზებს რაღაცები არ უყარს ამიტომ შევეთ თანხა უნდა ვაკონტროლო რა მოზომილად თქვა მოზომილად უნდა ვისაუბროთ ჩვენი ხალხი პატარა პოსტერი გვაქვს რომელიც თქვენ მიერ არის შექმნილი და მოგვიყვები ამ პოსტერში ეს პოსტერი დააბზადა ბუკამ ჩემო უფროსმა ვაჟმა 2016-ში როცა გარდაიცვალა დევიდ ბოუი და ჩვენ გადავწყვიტეთ სტუდიაში გაგვეკეთებინა სპექტაკლი. ეს დავალე თუ როგორ მოხდა? კი, ის მე ძალიან მეხმარება და რეალურად აი რა რითაც დაიწყო ეს შეკითხვა მე ცოტა სხვაგან წავედი რომ სახში ეს კინოსტუდია აი რეალურად პანდემიის დროს მთელი ჩემი საქმიანობა არასამსახიობო ჩემი მეორე და უფრო ისეთი იყო ის მომზადებული საქმიანობა იდგა ფაქტიურად ჩემ შვილზე რომელიც იყო ესეთი პოსტერების დიზაინერი მემონტაჟე მუსიკაც კი დაწერა აი მართლა აი ფაქტიურად ადამიან ტელევიზიამ ყავდა საშუალება. აი ეს თავაზე. ახ მოდი. ვერ მივხვდი როგორ დაიწყო. ანუ შეს თავაზე რომ მოდი ერთად გავაკეთოთ. ისარი ხო დავი დაიწყო ისე რომ აი ძალიან სწორ ვისაუბარი იყო სანამ შემოვიდოდი რომ არასდროს არ უნდა მოвахვიოთ თავს შულებს. ხა ჩემ შემთხვევაში თუნდაც ის რომ ისე მსახიობი გამოვიდა ჩემი შული მანამდე ჩემი მოსწავლე იყო. აი რაღაცნაირად შეიძლება ეს ესე ჩანდეს, რომ აი რაღაცნაირად მე ჩემ მაინც გავლენა იქონია. რაღაც მომენტში ეს გასაგებია მშობლის მხრიდან, რომ სადაც თვითონ რაშიც თვითონ ერკვევა მშობელი, სადაც თვითონ შეუძლია მიცეს რჩევები, მიცეს საწუთი. ხო, ბუნებრივია, რომ მშობელს უნდოდეს, რომ თავის შვილი იმისთვის, რომ აი მეტად დაეხმაროს, მეტად რაღაცნაირად წარმართოს მისი სწორი ნაბიჯები, უნდა ხოლმე მშობელს, რომ შვილი იქ იყო. რაშიც თვითონაც კარგად ერთ ხოშ ესე არისო, მე პირიქით ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ ჩემი შვილი აქეთ არ წასულიყო, მაგრამ ნუ აი მაინც ესე მოხდა. აი წავიდა, მაგრამ თავისუფლებაც მიეცი, არ შემოახვე ეს შენი სურვილი თუნდაც. არა, არავითარ შემთხვევაში პირიქით, ბებრძოდი ბოლო წუთამდე, უკვე ვიღაცები აი ბატონ ნიკოლოზი ადრეული ასაკიდან იცნობს მის სცენაზე მოღვაწეობას. კაცო ბავშვი ჩეხოვს თარგმნის და იმას და ეს იმაშიც ეგეც პანდემიაში გააკეთა და მუსიკის წერაც პანდემიაში დაიწყო ამ ჩემი ტელევიზიის პარალელურად. აი ეს როგორ მოხდა? მე ეს ფილმები წავიდა საზღვარგარეთ და გაიმარჯვე კიდე თქვა ესე. როგორ ხდებოდა პანდემიურად? ხო, ну აი პანდემიაში რა ესეთგან ესე მკითხე დავიწყებ, მოხდა. მე მონაწილეობი ფილმში. შენ მონაწილეობს ახალ ეპიზოდში. და ვის თამაშობ? ჩემთან. ნიკოლოზ წოლოკიძე. მეტი რა უნდა. ნებადი ოუშენში ჯულია რობერტსი რო ჯულია რობერტს თამაშობს ისე შეიძლება ჩემი ნიკოლოზ წოლოკიძე. აი ჩვენ ახლა კადრებს ხედავთ ერთ-ერთი ფილმიდან რომელმაც გაიმარჯვა მე როგორც ვიცი. კი, კი, გაიმარჯვა სხვადასხვა ფესტივალებზე. იტალიაში ისიც კი მითხრეს რომ იმდენად გამარჩეული იყო რომ სპეციალურ აი ჟიურის პრიზი სხვა იყო და ჟიურის სპეციალური პრიზი თქვენთვის დავაწესეთ და მოგეციდო. და აქაც მონაწილეობა მიიღეს ბავშვებმა, შენმა შვილებმა ხოლმე. რა როლი ჰქონდათ აქ? აი რა პატარა თამაშობდა? უმცროს თამაშობდა და უფროსი აი ესე ესე ყო ანუ მონტაჟი, კომპიუტერული გრაფიკა, ყველაფერი დანარჩენია. ის ვინც არ ჩანს, ხო არის ესეთი სტაფი? ეს ყველაფერი აგო მიყა. იცით რა, ეს ყველაფერი არის მაგალითი, რომ უყურებს მარიამს, რომ სახლში არის ესეთი დაუდეგარი ქალი, რომელიც არ როგორც კი თავისუფალი დრო უჩნდება, ფიქრობს რომ რა გააკეთებს და სულ აი რომ მირეკავს ხოლმე, სულ რაღაცა შემო აი მარიამი არ დაგირეკავს რაშები როგორ ახალ. სულ რაღაცა იდეა აქვს, სულ რაღაცა და ეს მაგალითი რო გაგსახს, უკვე შენ ძიძულებით ამას აკეთებ დიდი სიამოვნებით და დიდი სიყვარულით და იღებ ისეთ შედეგს, როგორც ჩემი სტუდენტი ეს არაშჩეულებრივი გაზრდილი ბოლში. აჰა, ძალიან კარგი. შავთეთრი ფილმი გაქვთ კიდე ესე გადაღებული. შავთეთრი ფილმი ეს ნახა ნიკოლოზმა. შავთეთრი ფილმი გადავიღეთ, ესე იგი იყო ჰენრის მოთხრობა, რომელიც ჩვენ გვინდოდა რომ დაგვედგა, მაგრამ ეს დავიწყეთ ჩვენ სექტემბერში, ზუსტად მუშაობა და მე ისე მოგვიწია რომ უნდა გავსულიყავით დისტანციურ რეჟიმზე გადავსულიყავით და
ай мови пикре эс форматан о Хенрис мотхроба да и წარმოვიდგინე რომ მაში რო გადაიღოთ აი როცა ო Хенრიმ დაწერა ეს მოთხრობა მაში რო გადაიღოთ აი როგორი იქნებოდა და ამიტომ გადავიღეთ ამ მუნჯი ფილმის ეფექტით ასე ვთქვა საინტერესო ბავშვები როგორ ერთვებიან ამაში თვითონ იდეებით გამოდიან აი ამის საშუალებასაც ბავშვებს რა თქმა უნდა კი ყოველთვის აქვთ მაგის საშუალება და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ იცით აი როცა აი როლებსაც ვანაწილებთ არასდროს არ გვაქვს ისეთი მიდგომა რომ აი მოდი ეს ლამაზი გოგოა და მოდი თქვა რაღაცა მოროტი ჯადოქრის როლი მივცეთ რომ აქ ის გარდა ისახოს და რაღაც აი ესეთ რაღაცები ჩვენთან არ არის ჩვენ პირიქით ყოველ მადგას ურჩევთ მის შესაბამის ეს უკვე თეატრალურში მერე და მის შესაბამის რომ ის კი მე ის კი არ მაინტერესებს ის როგორ გარდა ისახება და ის როგორ სხვა ადამიანის კაში შეძრება მე მაინტერესებს ის აი ამ მოცემულობაში როგორ მოახერხებს საკუთარი თავის წარმოჩენას მარიამის ბავშვებს რა განასხვავებს იცი ზოგიერთი სტუდიიდან მოსულები უკვე თეატრალურში თიკ აი პათეტიკურები არიან და თამაშობენ და მეცადინები ამაში და მარიამის ბავშვები მოდიან დამოკიდებულებით პროფესიისადმი და იქ რაღაცა და სიყალბე და პათეტიკა არ არის და ეს ძალიან მომწონს მე მარიამი ამავდროულად ამ თავის ფილმს თვითონ იღებს მე როგორც ოპერატორიც მე რა ნამუშევარია დეკორაციები ან ლოკაციები ნანახილებს ეს ფილმები და ახთოვანებული ჩვენი მაყურებელი ცეკვა ასეთი ნამუშევარი ნაფიქრი და იცი რა მაინტერესებს აი თქვენს დედაშვილობას ასე ვთქვათ რა შეშენობას არ ერთად მუშაობა ძალიან დიდი რამე შეზიდა იმიტომ რომ აი ჩემი აზრით ახლა მე მაქვს პატივი ვიყო ამ რუბრიკის წევრი თუმცა რა თქმა უნდა ვერავის მე ვერაფერს ვერ ვასწავლი როგორ აღზარდონ შვილები და ასე შემდეგ მე უბრალოდ შემეძლე აი თქვა ჩემი მე ესე ვაკეთებ დიდა ნუ ვიღაცისთვის შეიძლება ეს საინტერესო აღმოჩნდეს და მაგალითი ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია აი თქვა ნდობა ამ თავარი რომ შილს უნდა კონდეს ნდობა მე შემდეგი ფაქტორია ძალიან მნიშვნელოვანი რომ რაღაცნაირად შევეცადოთ მის აი მისი განავიმჯელემითი მე როგორი ვიყავი ამ ასაკში ესენი ხასუს მომაირები არიან აი ხო რაღაცნაირად გავხდე ისეთი როგორიც ის არის ამ მომენტში და ასევე ჩემთვის მესამე და შეიძლება პირველიც რაც ჩემთვის ფიქრობ რომ უნიშნელოვანესია მშობლის და შვილის ურთიერთობაში არის საერთო ინტერესების ქონა საერთო ინტერესი რომელისთვისაც ჩვენ ერთად აი ვიღვაცებთ ერთად ვიმუშავებთ ეს ინტერესი არ არის აუცილებელი იყოს ბანდა მაინც პროფესიული ხარ ჩვენ შემთხვევაში ესე დაემთხვა თორე შეიძლება რაღაცა ყვავილი გქონდეს რომელსაც ერთად ვუბლით, ოღონდ აი რაღაცნაირად აი ჩართულებ, აი რაღაცა აი ერთად რაღაცის კეთება, გადაკვეთის რაღაცა წერტილი კონდეს, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ერთი ინტერესისთვის აი ვიბრძოლოთ, ვიმუშაოთ, ვიზრუნოთ, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აი ესე გამოვიდა რომ გავაკეთეთ ამ პანდემიის დროს მაშინ დახურული იყო თეატრიც დახურული იყო სასწავლებლებიც ყველაფერი აი ეს ჩემი სახლია ეს მწვანე ზეწარი რაც ჩანს ეს არის ჩემი სახლის დიდი ოთახი სადაც იყო ეს კოსტიუმები და ეს ყველაფერი რეკვიზიტები ესეც აი თანდათ აი ხო რა ვიცი აი წვალებით მშობლებებმაც აი მშობლების დამოკიდებულება ნუ ბავშვებს რო ეს ახალისებოდათ ერთია და მშობლების დამოკიდებულება ძალიან ნახა როგორ ჭირდებათ ადამიანებს ხელოვნება და როგორ ჭირდებათ მათ ბავშვებს გავსი აქტივობები იმიტომ რომ ნუ ხო ყველას გვახსოვს ნუ ეს როგორ შოკში ვიყავით აბსოლუტურად ხო და ხალხმა გაირთულა ცხოვრება დაიმატა კიდე საქმე ერთი კომპიუტერით და ერთი ოთახით მეტი გამოყო ოჯახში იმისთვის რომ ბავშვებს ეს არ დაეკარგა და ისეთი ჩართულები იყვნენ მშობლები აი, ყველა მეტად გავაკეთეთ, აი მართლა ყველა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც შენ იცი, შენ ხედა, უყურებ ბავშვის თვალით სამყაროს და მე ახერხებ და გაითვალისწინო მისი ინტერესები და განავითარო შენი. ხო, და აი დიდოთახში გქონდა ეს რაც ჩანს, ეს მწვანე ფონი და განათებები და ასე შემდეგ, მე ბუკას ოთახში უკვე სამონტაჟო იყო და ასე შემდეგ, მაგრამ და ყველა იყო ბედნიერი ოჯახში, ასე დაკავებული. კი, ძალიან რაც თავარია, რა თქმა უნდა, გადაუკეტეს საზღვრები, იმიტომ რომ ახლა ბავშვები დადიან გადაღებებია და უცხო ხალხის წადი მოდი არ უნდა იყოს და ამ კინოსტუდიაში ცხოვრობდით რა ფაქტია თელი ამეჯი აი ასე შეიძლება ხართ კინოსტუდიის წევრი სახში როდესაც ბავშვები ყავს და პანდემიაც არის მოკლედ მარიამ ჯოლოგუა იყო ჩვენი სტუმარი საუბრობდით თემაზე თანმიმდევრული აღზრდა და მე კიდევ ერთხელ უბრალოდ მინდა გითხრათ ბავშვებს მიეცით შესაძლებლობა განვითარდნენ იმის ფარგლებში რისი უნარიც და სურვილიც უკვე აქვთ სხვა შემთხვევაში ჩვენ მათ განვითარებას ვაფერხებთ ამით დასრულდა ჩვენი რუბრიკა გემში დაბადებით არჩევები მივიღეთ რეკლამის დროა ჩვენს ეთერში